ქართული ოცნების გარდაბნის მაჟორიტარობის კანდიდატი დღეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის მებრძოლ ვეტერანებს შეხვდა. მამუკა არაშიძემ გია ყარყარაშვილთან ერთად გარდაბნის მცხოვრები ვეტერანების პრობლემები მოისმინა. მაჟორიტარობის კანდიდატმა ვეტერანებს ის სტრუქტურული მიმართულებები გააცნო, რომლის განხორციელებასაც კოალიცია ვეტერანთა მდგომარეობის გასაუმჯობესებლად ქვეყნებს. ორი ათას ცხრა წლის ნოემბერში გამოვიდა ბრძანება, რომ ვეტერნებს მოეხსნათ $22 სუბსიდია. ამასთან მე მაქვს აღებული ვეტერნის საბუთი 2009 წლის ივნისში. მე საიდან როგორ შემეხო ეგ ბრძანებულება და რატომ პასუხი ვერავინ ვერ გამცემს? რატომღაც 12 13 წლის ვეტერანებს ზურგი შეაქცია სახელმწიფომ და ეს $22 დახმარება იმედად დატოვა ვეტერანებს. მთელი პაკეტი მოხსნეს აშერავადო სისტემისა ვეტერანების მიერ. რაც არის ისიც მათხოვრულია შეიძლება ითქვას და იმასაც ამადვია.